აი წარმოიდგინეთ კომპაქტური დრონი. წარმოიდგინეთ ხო? ალბათ უმეტესობას DJI Spark-ი გაგახსენებთ, რომელიც რეალურად ძალიან პატარა დრონია და გაშლ ხელის გულზეც კი ეტევა. თუ დაიჭერებთ გეტყვით, რომ DJI Spark-ზე უფრო კომპაქტური დრონი აქვს. ვიცოდი, რომ მათი ახალი Tello ძალიან კომპაქტურია, მაგრამ ასეთ კომპაქტურსაც ნამდვილად არ ველოდი. თითქოს DJI Tello არც თუ ისე კომპაქტური დრონია, მაგრამ როდესაც მას ხელში დაინახავთ, ხვდებით თუ რამდენად პაწუკაა და ასეთი პატარა დრონისთვის ის ძალიან ბევრს თავაზობს. მაგრამ მოდით აწყობის ხარისხიდან დავიწყოთ. აწყობის მასალა არ გაგიკვირდებათ და პლასმასია. სწორედ ამიტომ მისი წონა სულ რაღაც 80 გრამია და სამწუხაროდ ქარში ფრენა არ შეუძლია. დრონის მარჯვენა მხარეს კი ჩართვის ღილაკია. მარცხენა მხარეს მიკრო USB შესაერთებელი, საიდანაც ასევე მისი დამუხტვა შეგიძლიათ. ერთი მინუსი მხოლოდ ისაა, რომ დამუხტვის ელემენტი დრონში უნდა იდოს და ცალკე ელემენტს ვერ დატენით. წინ კამერაა და იმის მიუხედავად, რომ გიმბალი არ აქვს, სტაბილიზაცია ელექტრონულია და მაქსიმალურად კარგად უმკლავდება თავის დანიშნულებას. უკანა მხრიდან კი ელემენტია, რომელიც 1100 მAh-იანია. ქვედა მხარეს VPS სენსორები აქვს. ისინი დრონის ქვედა მხარეს აკონტროლებენ, რის გამოც დრონი ადგილზე სტაბილურად დგას ჰაერში და მისი ფრენა შენობაშიც კი შეგიძლიათ. თან სწორედ ამიტომ უკეთია პროპელერებს დამცავები. Tello-ს უფრო selfie დრონს თუ უწოდებთ და იმის გათვალისწინებით, რომ ის smartphone-დან იმართება, მისი ფრენის რადიუსი Wi-Fi-ს კავშირზეა დამოკიდებული. გასწორ სივრცეზე ის მაქსიმუმ 100 მეტრის რადიუსზე დაფრინავს, ხოლო სიმაღლე მხოლოდ 10 მეტრია. სიმართლე გითხრათ, დაახლოებით 10-15 მეტრის შემდეგ Wi-Fi-ს კავშირი უფრო წყდებოდა სალით. ელემენტის მუშაობის დრო კი 12-13 წუთია და ასეთი კომპაქტური დრონისთვის შესანიშნავი მაჩვენებელია. დამუხტვას კი საათნახევარი სჭირდება. ვიდეოს ხარისხი HD-ა, ფოტოს გადაღება 5 მეგაპიქსელით შეუძლია. ფრენის სიჩქარე კი 8 მეტრი წამშია. სტაბილიზაცია მაქსიმალურად კარგად მუშაობს. ქარში ცოტათი უჭირს, მაგრამ ისე ძალიან კარგია. ხარისხს რაც შეეხება ნორმალურია. გასართობად კი ძალიან ჭკვიანი რეჟიმები აქვს. მაგალითისთვის დრონის აფრენა მისი ჰაერში აგდებით შეგიძლიათ. დრონის დასმა კი ხელზეა შესაძლებელი. აქვს ასევე 360 გრადუსიანი ვიდეოს გადაღების რეჟიმი. ეკრანზე თითს თუ გაუსმოთ, დრონი ფლიპს აკეთებს, რაც ნამდვილად სანახაობრივია. და ძალიან უცნაური ბაუნს რეჟიმი აქვს, რასაც ნამდვილად ვერ მიხვდი რისთვის სჭირდება. როგორც კი მივხვდით, Tello Wi-Fi თუ კავშირდება ტელეფონს ან ტაბს და მისი მართვა ძალიან მარტივია, რასაც ნებისმიერი გაუმკლავდება. შეჯამებისთვის კი ვიტყვი, რომ DJI Tello შესანიშნავი პატარა დრონია, რომელსაც შესანიშნავი ფასი აქვს. მისი მართვა ძალიან მარტივად არის შესაძლებელი და თუ ძვირიანი დრონის პირველად აფრენა არ გსურთ, DJI Tello-ით იწება შესანიშნავი არჩევანი იქნება. დღეისთვის კი სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.